ახალი სასწავლო წლის წინა დღეებში რიყის ტერიტორიაზე მოწყობილმა სასკოლო ბაზრობამ მრავალ მოქალაქეს მოუყარა თავი. აქ წარმოდგენილი იყო თითქმის ყველანაირი სასკოლო ნივთი. მომხმარებელს თავიანთ საქონელს თავაზობდნენ ქალაქის საცალო ვაჭრობისა და სასკვების სამმართველოები, სპორტ-ვაჭრობის, საქ-წიგნის მაღაზიები, კოოპ-ვაჭრობა, გაერთიანება სოლანი, სავაჭრო ფირმები ელექტრონიკა და ორბიტა. საინტერესოდ მიმდინარეობდა კულტურულ გასართობი პროგრამაც. კარგი ტრადიციაა, ძალიან კმაყოფილი ვიქნებით, რომ ყოველწელიწადს ესეთი ბაზრობები გაიმართება. განსაკუთრებით მინდა ავნიშნო გამყიდველების თბილი დამოკიდებულება ჩვენს მიმართ. ისინი გულისხმიერად ვირჩევენ ჩვენთვის საჭირო ინვენტარს და ნივთებს. აი, ახალი ჩანთა შევიძინე. წელს პირველად მივდივარ სკოლაში. ვეცდები, რომ ხუთებზე ვისწავლო. სადღესასწაულო ბაზრობა რიყეზე ხვალაც გაიმართება.